ხალხის ხეთაში პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების რიგით მეოთხე ხალხმრავალი მანიფესტაცია დაიმართება. მოსამზადებელი სამუშაოები მცხეთაში დღეს დილიდან დაიწყო, დასუფთავდა და მომზადდა თეატრონის მიმდებარე ტერიტორია. ხვალინდელ არცილესთან დაკავშირებით კოალიციის მხარდამჭერებმა და წევრებმა ტარტაკარის სისტემით მოსახლეობასთან შეხვედრებიც დაიწყეს. მცხეთა მთიანეთის სოფლებში ამბობენ, რომ ხელისუფლების წარმომადგენლები მათ ქართული ოცნების არცილეზე წასვლას უბრძალავენ. წერომაში მცხოვრებ დევნილებს კოტეჯების ჩამორთმევით ემუქრებიან. ამის შესახებ მათ კოალიციის წევრებსა და მხარდამჭერებსაც უამბეს, რომლებმაც დღეს დევნილებთან შეხვედრა გამართეს. ჩემი მეუღლე იყო ბიჟაზე კაცებთან გასული და იქ რო შემოვიდა იქიდან თქვა რომ ეგრე იძახიანო ვინც მიტინგებზე გავა კოტეჯებს წაართმევენო. ჩემ მეუღლეს დაურეკეს ჩემი ბიჭის სახელი თვითონ ისა თემური გოჩიაშვილის მამა ხართო და კიო და ხვალ მიდიხართ მცხეთაშიო. დაშირებულია პირველ მასეუნებიან გაგასახლებ აქიდან იქ ბავშვი მასუზამ გამოვრიცხავ პენსიას არ მოგცემ და ასე შემდეგ. არ უნდა გათავდეს ეს წვალება ადამიანების. კოალიციის წევრებთან შეხვედრაზე მთავრობის მხარდამჭერებიც მივიდნენ. მათი განცხადებით მიხეილ სააკაშვილმა უკვე ბევრი რამ გააკეთა. ამ სიტყვებს დევნილებს შორის შელაპარაკება მოყვა. რა დაშო მაგალითად ბევრი რამე გააკეთა და ის რას გააკეთეს და ვირას გააკეთებს ჩვენ ვერაფერს ვერ აუხედავთ. დილიდან ცხეთის აქციისთვის მზადება მიმდინარეობს. სცენა თეატრონის მარცხენა ნაწილში დამონტაჟდება. ასევე დაიდგმება დიდი ეკრანი და გახმოვანების სისტემა. კოლონები კი ძირითადად სამი მიმართულებიდან წამოვლენ. ჩვენი სტუმრები აქ მოსვლას დაიწყებენ საღამოს 5-6 საათიდან. კოლონები დაიძრება ყაზბეგიდან, დუშეთიდან, თიანეთიდან და ასევე ცხეთის სხვადასხვა სოფლებიდან. ცხეთაში აქციის მიმდინარეობას ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და სამართლიანი არჩევნები დააკვირდებიან. ჩვენი მიზანია დავაკვირდეთ ეს აქციის მიმდინარეობას, რამდენად კანონმდებლობის დაცვით ჩაივლის ეს აქცია, რამდენად მოხდება აქციის მონაწილეების მიმართ კანონმდებლობის დარღვევა ან თუნდაც მონაწილეების მხრიდან კანონმდებლობის დარღვევა. თეატრონის მიმდებარე ტერიტორიაზე სცენის მონტაჟი ხვალ დილიდან დაიწყება. კოლონები კი მცხეთის მიმართულებით 3 საათისთვის დაიძრებიან. ცხეთა მთიანეთის არცეზე ძალიან ბევრი ხალხი მოვა და ძალიან ძლიერი მუხტი იქნება, განაცხადა ქართული ოცნების ლიდერმა. ივანიშვილის თქმით, ხელისუფლების მხრიდან ბოლო პერიოდში მოსახლეობაზე დახშირებული ზეწოლის და დაშინების მიუხედავად, არცია 1 ივლისს ისევე კარგად ჩაივლის, როგორც თბილისში, ქუთაისსა და ოზურგეთში ჩატარდა. ერთადერთი რაც დარჩა ხელისუფლებას, რომ ზეწოლა განახორციელოს საკუთარ მოსახლეობაზე, თიელები მაგარი ხალხი არიან და ესე მარტივად ვერ შეშინდებიან. ნახავთ რამდენი მოვა და ვერაფერსაც ვერ იძლევს ერთი შეშარაკაცი და ვერაფერსაც ვერ შეაშინებს. რა თქმა უნდა, ახერხებენ ხშირად, გაგებით უნდა მოვეკიდოთ მათაც, ვინც კიდევ ვერ მოახერხა და ვერ გამოვიდა ამ შიშის აგონიიდან, მაგრამ აბსოლუტური უმრავლესობა მოსახლეობის არის მომართული და ძალიან ბევრი ხალხი მოვა და ძალიან ძლიერი მუხტი იქნება.